მოგესალმებით, მოგესალმებით დიდი მადლობა გობრძანებისთვის. საქართველოს ყველა დემოკრატიული პოლიტიკური ძალა, სამოქალაქო საზოგადოება და უბრალოდ საქართველოს ნებისმიერი პატიოსანი მოქალაქე ხვდება, რომ საქართველოში სწრაფი ტემპით ყალიბდება რუსული ტიპის ავტოკრატია. ჩვენ ქართული ოცნების რეჟიმი საქართველოს მოქალაქეებს გვართმევს ისტორიულ არჩევანს, რომელიც გულისხმობს კანონის უზენაესობაზე, ადამიანის უფლებათა დაცვაზე, მდგომ სახელმწიფოს, რომელიც უნდა იყოს ინტეგრირებული ცივილიზებულ დემოკრატიულ სამყაროსთან. ამ ყველაფერზე ღიად განაცხადეს უარი. ამაზე ღიად და საჯაროდ და გულწრფელად ქართული ოცნება ვეღარასოდეს ვეღარ გვეტყვის, რომ ისტორიული არჩევანი იცვლება. ამიტომ ჩვენი ვალი არის, ჩვენი საქართველოს მოქალაქეების განურჩევლად სტატუსისა, განურჩევლად პროფესიისა, განურჩევლად საქმიანობისა, ვართ პოლიტიკოსები, პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, წერლები, პოეტები, ექიმები, თუ უბრალოდ საქართველოს მოქალაქე, რომელსაც საქართველოს პასპორტი უდევს ჯიბეში. ყველას გვაქვს ერთი მიზანი და ამოცანა, რომ არ მოხდეს ის, რაც მოხდა რუსეთში, რაც მოხდა ბელორუსიაში. რუსული ტიპის ავტოკრატია საქართველოში ფესვები ვერ უნდა გაიდგეს. ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ საპროტესტო ძლა, უწყვეთ არაძალადობრივ მოძრაობას და მივიღეთ გადაწყვეტილება ერთობლივად. ამ შემთხვევაში უკვე პარტია ლელომ, ნაციონალური მოძრაობა გიჩიმეტი თავისუფლება და პარტია დროა, რომ გაიმართოს პარასკევს 3 საათზე თბილისში 3 განსხვავებულ გეოგრაფიულ ლოკაციიდან სულელობა, მანიფესტაცია, დემონსტრაცია, რაც გინდათ ისე დაარქვით. თბილისში პარასკევს 3 საათზე ძვირფასო მეგობრებო, გელოდებით შემდეგ ადგილებზე. მეტრო ავლაბართან 3 საათზე, სადაც შეიკრიბება ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერთა დიდი ჯგუფი და იქნებით წარმოდგენილი ჩვენ იქ. მეტროსადგურ ვაგზლის მოედანთან იმავე დროს 3 საათზე მსვლელობა სათავეში ჩაუდგება პარტია ლელოს წარმომადგენლები და ლიდერები და არა მხოლოდ, და მესამე ლოკაცია იგივე საათზე, ზუსტად პარასკევს 3 საათზე, მეტროსადგური უნივერსიტეტი, ვაჟა შაველას გამზირის ბოლოში, იცით, მეტროსადგური უნივერსიტეტი, სადაც მსვლელობას დემონსტრაცია სათავეში ჩაუდგება გირჩიმეტი თავისუფლება და დროას ლიდერები. ანუ პარასკევს ვიმეორებ, გელოდებით 3 მისამართზე, 3 საათზე, მეტროსადგური ავლაბარი, მეტროსადგური ვაგზლის მოედანი და მეტროსადგური უნივერსიტეტი. ვისთვისაც მართაც არ არის უნიშნელო, ვიცხოვრეთ ჩვენ იმ სახელმწიფოში, სადაც უბრალოდ აღარც მართლმსაჯულება იქნება, აღარც მართლმსაჯულება ნიშანწყალიც არ იქნება და აღარც მომკითხავი იქნება, რატომ გიჭერენ, რისთვის გიჭერენ, რა გინდა, სად მიდიოდი, რა მნიშვნელობაა, ახლა უნდა წახვიდე და დაძე და იყო დაკავებული, იმიტომ რომ ასე მინდა, ანუ რუსული ტიპის ავტოკრატია ამას გულისხმობს. ვისაც ეს ყველაფერი არ გინდა, რომ ხდებოდეს და ვისაც გინდა თავისუფლება, დემოკრატიული განვითარება, განათლებული ახალგაზრდობა, უზრუნველყოფილი ჩვენი უფროსი თაობა, ყველა ამ ადამიანს ველოდებით პარასკევს 3 საათზე ამ 3 განსხვავებულ ლოკაციაზე. დიდი მადლობა. მე ძალიან მოგეთვითყვი, ჩვენ ყავს უზურპატორი ხელისუფლება, ყავს ადამიანების ჯგუფი, რომელმაც მიიტაცეს არჩევნები და წაგორცეს არჩევანის უფლება. ამიტომ ჩემი დამოკიდებულება ამ დღევანდელი რეალობისადმი არის ძალიან მარტივი. ჩემი არის პოლიტიკური პროცესი, დღეს არის ის, რომ ნებისმიერ მოქალაქემ საკუთარ თავზე აიღოს პასუხისგებლობა და რითი შეუძლია იმით შეეწინააღმდეგოს არსებულ სისტემას, რომელიც დაავეთახებს ნიკას დღითი დღეს უფრო და უფრო ემსგავსება რუსული ტიპის ავტოკრატიას. ჩვენ ბრძოლის გზა და ამ შემთხვევაში გიჩმენთ თავის ხელს, როგორც დროასაც არჩეული გვაქვს
ხელი შეშლა, საბოტაჟი, პარალიზება, რესურსების გამოფიტვა, გადაღლა და გონია რომ ეს არის სწორი გზა. ამჯერად კოალიციურ რეჟიმში ვაპირებთ რომ პარასკევს ერთობლივად გამართოთ რამდენიმე წერტილში დემონსტრაცია, რაც ჩემს არის ერთ-ერთი საუკეთესო გზა იმისათვის, რომ ერთის მხრივ ამ ქვეყნის მოქალაქეებს დავანახოთ, რომ შეუძლებელია შეგუება იმ სისტემას და რა სისტემაში ჩვენ გვაიძულებენ, რომ ვიცხოვროთ, და მეორეს მხრივ ქვეყნის გარეთ ჩვენ მეგობრებს დასავლეთში დავანახოთ, რომ აქ არ არის ნორმალური ვითარება და შეუძლებელია უზურპატორმა გააგრძელოს ცხოვრება, ისე თითქოს არაფერი არ ხდება, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობენ ღირსების მქონე ადამიანები, რომლებიც არ შეეგუებიან ამ რეალობას. ამიტომ ჩვენთვის ეს პარასკევს დაგეგმილი სამლოცველობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფსიქალურად უერთდებით. მადლობა. ორი სიტყვით, ცხადია რომ უკვე ადრე თუკი ქართული უცნება სიტყვით მაინც ამბობდა, რომ ქვეყნის ამოცანა ევროპული მიმართულებით სვლა, ეხლა უკვე სიტყვითაც პირდაპირ განაცხადა ანტიდასავლური მიმართულება და ამით საფრთხის ქვეშ დააყენა ჩვენი ხალხის მონოპოვარი, ჩვენი ქვეყნის მონოპოვარი. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ ყველა წინააღმდეგობა გავუწიოთ ამ ცვლილებას საგარეო კურსში, ფუნდამენტურ ცვლილებას, რომელსაც ქართული უცნობა ცვლილებას განახორციელოს, და ამას ემსახურება ჩვენი არაძალადობრივი მშვიდობიანი მანიფესტაცია და ჩვენ გავაგრძელებთ ამ წინააღმდეგობას, რომ არ დაუშვათ ქვეყნის მართლაც გადაჩეკვა ავტოკრატიულ უფსხულში, სადაც არანაირი მომავალი აღარ არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. ამიტომ ყველას გელოდებით პარასკევს 3 საათზე იმ ლოკაციებზე, რომელიც დაასახელა ნიკა მელია. ეს არის, კიდევ გამეორდები, ვაგზლის მოედანი, მეტრო ვაგზლის მოედანი, სადაც ლელოს ლიდერები ჩაუდგებით სათავეში მანიფესტაციას, მეტრო ავლაბარი, სადაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ჩაუდგებიან სათავეში მანიფესტაციას, და მეტრო უნივერსიტეტი, სადაც გირჩი მეტი თავისუფლება და პარტია დროას ლიდერები ჩაუდგებიან სათავეში მანიფესტაციას. დიდ მადლობა. მოგესალმებით. დღეს ჩვენ კოალიციურ ფორმატში მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გამოაცხადოთ ფართო საზოგადოებრივი პლატფორმა, ანუ ზეპარტიული მოძრაობა, იმიტომ რომ ის საკითხი, რომელიც ჩემმა მეგობრებმა დღეს დააყენეს და ყველას თვალწინ ხდება, ჩვენი ქვეყნის კურსის შეცვლა, უკვე დეკლარირებული ჩვენი კურსის ქვეყნის შეცვლა, ქვეყნის ისევ იმპერიის წიაღში დაბრუნება, ამას ჩვენ არ დაუშვებთ. ეს არ არის რომელიმე პარტიის საქმე, ეს არის თითოეული ჩვენი თავისუფალი მოქალაქის საქმე. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ, რომ ყველაფერი გადავდოთ გვერდზე და შემოვერთით ყოველგვარი პარტიული კუთრილების მიუხედავად. თავისუფალი ადამიანები უნდა დავიცვათ, თავისუფალ ადამიანებმა დავიცვათ თავისუფალი ქვეყანა და ჩვენი დამოუკიდებლობა. სწორედ აი ამ პლატფორმას ეკნება ის ძალა, რომელიც წინააღმდეგობას გაუწევს ყველა იმ ცდილობას, რომელსაც უკვე რამოდენიმე წელიწადია ქართული ოცნება ამ ჩვენ საზოგადოებას თავს ახვევს და უცვლის ამ ქვეყანას კურსს. ამას არ დაუშვებთ, ამიტომ მოგიწოდებთ პარტიული კუთრულების და მიუხედავად საზოგადო მოღვაწეებს, წერლებს, პოეტებს, სპორტსმენებს, მეცნიერებს, ექიმებს, ყველას, რომ შემოგვიერთით. ეს არ არის პარტიული ღონისძიება, ეს არის ზეპარტიული ღონისძიება, იმიტომ რომ საკითხი ეხება ჩვენი ქვეყნის კურს. სად იქნება ჩვენი ქვეყანა, სად იქნება თითოეული ჩვენთაგანი და ჩვენი შვილები იქნებიან თავისუფალი ქვეყნის მოქალაქეები, თუ ისევ მოსკოვში გადაწყდება, როგორი ფილმი უნდა იქნას გადაღებული საქართველოში. მე მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, რომ დღეს საკითხი არის ძალიან ძიმეთ, იმიტომ რომ ქვეყანაში, როგორც არასდროს, არის სიკვდილიანობის ძალიან მაღალი ხარისხი COVID-დან გამომდინარე. ვართ ყველაზე პირველ ადგილზე სიკვდილიანობით და ქართულმა ოცნებამ პრაქტიკულად მოახდინა საქართველოს და ქართველი ხალხის გენოციდი, ამას მეც სხვას ვერაფერს ვერ უწოდებთ. ეკონომიკა არის განადგურებული, ინვესტიციები არ შემოდის, ადამიანები ტოვებენ საქართველოს და ყველა ის უმუშევრობა და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ჩვენი დამოუკიდებლობა და ჩვენი თავისუფლება. ამიტომ ყველაფერი იწყება აქედან. თუ გვინდა რომ ეს ქვეყანა შევცვალოთ, თუ გვინდა რომ ქვეყანა დავაბრუნოთ
იმ დგომარეობაში რომ მართლა ყველა მიწამოს რომ ამ ქვეყანას აქვს წარმატების და გამარჯვების შანსი და ეს აქვს ამ ქვეყანას მე გიდასტურებთ რომ აქვს ძალიან დიდი გამარჯვების შანსი აქვს ამ ქვეყანას ამიტომ დავიწყოთ თავისუფლების დაცვით დამოუკიდებლობის დაცვით და ჩვენი კურსის და იმ მონოპოვარის დაცვით რომელიც 30 წლის განმავლობაში ჩვენმა სხვადასხვა თაობის ადამიანებმა თავის სისხლით თავის ზოფლით თავის შრომით მოიპოვეს ამას არ დაუთმობთ არავის და ვარტხილებ ყველას ყველას ვისაც აქვს თუნდაც იოტისოდენა სურვილი იმისა რომ ამ ქვეყნის ასე თქვა კურსზე მოახდინოს რაიმე ზეგავლენა არ დაუშვებთ საქართველოს უკან დაბრუნებას იმ წიაღში საიდანაც მან თავი დააღწია 30 წლის განმავლობაში დიდი მადლობა